Ჰელმანდის პროვინციაში მომხდარი ტრაგედიის გამო საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ალასანიამ ბრიუსელში ოფიციალური ვიზიტი შეწყვიტა და ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში გაემგზავრა. მინისტრი პირადად გაეცნობა ადგილზე არსებულ ვითარებას, მოინახულებს დაჭრილ ქართულ სამხედროებს და შეაფასებს ქართულ ბაზებზე არსებულ მდგომარეობას. ირაკლი ალასანია უკვე შეხვდა ავღანეთის ისლამური რესპუბლიკის თავდაცვის მინისტრს. ბისმელა მოჰამადმა მწუხარება გამოთქვა ქართულ კონტინგენტზე თავდასხმის შედეგად ქართული სამხედროების დაღუპვის გამო. მან ასევე მადლობა გადაუხადა საქართველოს თავდაცვის მინისტრს ქართველი სამხედროების თავდადებისათვის და ტერორიზმის წინააღმდეგ აქტიური და პროფესიონალური ბრძოლისთვის. ორი ქვეყნის მინისტრმა ავღანეთში ამ დროისათვის არსებული ვითარება და მოქმედების სამომავლო გეგმები დეტალურად განიხილეს.